სულ რა უთხრა რა იქ ხო შეიძლება? კი, პირდაპირ ეთერში. ბოდიში რა ბოდიშია. ისე დღეში ჩავარდი, შენ გიორგი გაბუნა მე რო დღეში ვარ ახლა. რა გინდა ძმაო გამაგებია შენ რა? ვინ ხართ თქვენ? მე არ მესმის. ვერ ხედავთ მესმის მაგრამ. მე ვარ ძმაო ლაშა გაბუნია. რა გინდა ძმაო, რას გადამეკიდეთ ძმაო გამაგებია. ან გვარი შეიცვალე, ან წვერები გაიპარსე. რა გინდა? მე რამდენჯერ უნდა ავერიო, შენზე გაბაზებულ ხარ, მითხარი ძმაო. აღარ შემიძლია ძმაო, შენ ქცემ ეს ჩემს ნაცვლად? შევეშალე ძმაო, მე რამდენჯერ უკვე და აღარ შემიძლია, ჩადები თქო ორი და ალბათ საცემი არ ამგონია, გენაცვალე, სწორად უცემი ხარ ძალიან. შეიძლება ძმაო, მითხარი. აღარ შემიძლია, კაცო. დიდი მადლობა. თუ მაინდა-მაინც მოგწონს ეს გვარი გაბუნია, დატოვე პირველი ნაწილი, გაბ. მიამატე ელია, იღავი, გაბელია, გაბისკიდია, მნიშვნელობა რა აქვს? გაბუნია არ იყო, რა იყო, მაგერი. არა, გენაცვალე, ეგრე არ გამოვა. უკაცრავად გაბუნია. დიდი მადლობა გიორგი გაბუნიას რომ ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში. გადავდივართ შემდეგ ბლოგზე და ჩვენთან სტუმრად მოვიდა ცნობილი პოეტი, რეაქტიული პოეზიის მამა, მივესალმოთ ლევან ლეონინი ბაჩი ალიბეგაშვილი.